აუ ბიჭო, არ მეძინება და რა ვქნა, ღამის 3 საათია. ეს რა ხმა იყო ძმა ეს? წავიდი ერთ შევამოწმო. ალექსი გვიშველე. რა მოხდა? ზევიდან ჩამოფრინდა რაღაცა. ეს რა არის ბიჭო? მეტეორიტი სამედ მოფრინავდა. რაღაც რკინის ოთახი თუ კაფსულა თუ რაღაცა არის, არ ვიცი. ახ, სიცხეა, რა არის? ეგ რა არის ბიჭო? დედო ჩემი. მე ერთან წავალ მეგობარ არ ვაიმე. აუ ეს არ შო ეხლა წავალ მე ერთან, არ უნდა პანიკა, ბევრი პანიკა არ უნდა. შო მივდივარ მე ერთან მე და მალე მოვალ. რაც არიან თუ შეგიძლია ჩააქრეთ. ხო, რა. უკაცრავად თქვენ ვინ ხართ? მე ერთან მინდოდა, მერი სადაა? მე მერის ცოლი ვარ ბიჭო, ვერ მიცანი? თქვენ? ხო ღია თმა ხო გქონდათ? შევიღები. ჰეჰეჰე. და ეს ჩემი მეგობარია, გაიცანი. მე გიო ვარ, სასიამოვნოა. ჩემთვისაც სასიამოვნოა, მადლობა. რამე გინდოდა? უკაცრავად, ჩემი სახლის უკან დავარდა მეტეორი მგონი. რა? რა მეტეორი? წამოდი ერთი ვნახოთ. წადი ნახეთ. თუ არ გჯერათ. გამარჯობა. თქვენ რა ქვიათო, რა თქვით? გიო. სასიამოვნოა, მე ალექსი. დაინახა მგონი ხო? დაინახა ალბათ. აქ რა ხდება ბიჭო? ეს რა არის? დავეწვი ბლეთ. რა ხდება ბიჭო აქა? სახანძრო, მოდით მალე მოდით. არ მიაქცევა ალექსს ყურადღება, ცოტა ლენჩია მაგ. კარგი, არ მივაქცევ ყურადღებას. კარგი, მადლობა და მე წავედი ალბათ. კაი, კარგად შეხვედრამდე. ოი. ბიჭო, სახანძრო, მოდით მალე, სოფელი 19. ბიჭო, ეს რა არის? მე რა მეც არ ვიცი. რა ვქნათ? ვედრო არ გაქვს? ვედრო? საიდან მაქვს ვედრო? მაიცა, მოვიტანო აქ და აქ იყავი. სადაა ვედრო? აგერ იქნება ეკლესიაში იმედია. ხალხნო რა ხდება ჩემი? რა ანუ რაღაც თითქოს და არის რაღაც, ანუ რა არის ეგ ვერ ხვდები. მომაქვს, მომაქვს. მომაქვს. აგერ 16 ვედრო გეყოფა? 16? და მოვიდა აქ იყავით. თქვენც უნდა დამეხმაროთ, არა? არა. აი. ესე. ჩამიდია წყალი ჩემი. ხალხნო, ვინ ჩამოაგდო მაინტერესებს. თუ მეტეორია უბრალოდ. ალექს, ალექს, გაჩერდი. ხო, რა იყო? ის ვედროები დადევი, სხვა რაღაცას მოგცემ. რას? აი ეს წყლები. წყლები? ბოთლები? აა, კაი. ვა, მართლა აქრობს ეს? კაი, ჩავაქრო ბატონო მერო, მერის ცოლო, უფრო სწორედ. ჩავაქრო მეხლავე ბატონო მერის ცოლო. ერთი ამას გავაკეთებ. მოკლედ ალექსი, როგორც მერის ცოლი, მერი წასულია და გეძლევა საქმე რომ განიხილო აქ აქაურობა ყველაფერი, იმიტომ რომ ისა რა ქვია, მერის მარჯვენა ხელი ხარ შენ, თუ არ ვცდები, ხო? ხო, არ ვარ, მაგრამ ვიქნები, კი ბატონო. კარგი, განიხილე აქაურობა და მე ვიქნები იმაში, რა ქვია, მერის სახლში, ანუ ჩემ სახლში რა და მომიტანე საქმე განხილული. გაიგე? კარგი, წადით. კარგი, წავედი მე და განიხილე ცოტა საქმე. ხალხნო, ეს რა არის ხალხნო? ხალხნო, ეხა რანაირად განვიხილო. დაიწვა, ბიჭო, ბორდოსფერი გახდა მიწა. უეჭველი ვიღაცამ ძალიან ჩამოაგდო, უეჭველი. 100%. ეს დავაბრუნო ერთი იქა ხალხო მაცადეთ. ნა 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 ხალხო, რა მემღერება ბიჭო? ვინ გააკეთა, მაგ ძალიან მაინტერესებს სიმართლე ვთქვა. ის მე დროები ქვევით ჩავარდი და კარგი ხალხო, ეხა სამსახურის თავი არ მაქვს მე მაგალითად, თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე არ მაქვს სამსახურის თავი ეხა, რადგანაც რაღაც ჩამოაგდეს და ავიღებ ეხა წერაქვს, წერაქვი არ მაქვს, მაგარია. იმას ვთხოვ, თავსაფარი მახურავს. ვერც მოვასწარე მოხსნა. წერაქვს ვთხოვ, იმას რა ქვია, მერის ცოლს და პრინციპში წავალ და იმას ვიზამ, რა ქვია, განვიხილავ საქმეს. კარგი. წავიდეთ. ხალხო, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო და აუცილებლად გამოიწერეთ და მერე დალაიქეთ, იმიტომ რომ 2000 გამომწერამდე ცოტა დაგვრჩა ძალიან. უკაცრავად შეიძლება? კი, შემოდი. ო, წერა გეკავიათ ხალხო, შეიძლება მომცეთ? იქ რომ გავაღო, ჩემი წერაქვი დამავიწყდა. კი ბატონო, აიღე. აი, მადლობა უღრმესი. მალე მოვალ. კარგად. ხალხო, უეჭველი უნდა ფეხი. ამას იცი გავცა. გაქვავებულია ხალხო. ვერ ვტეხავ, გაქვავებულია. ო! ბიჭო, წერაქვი გახურდა და ეს რა იქნე? წერაქვი გამიხურდა, აი ხე რო არის, წერაქვის ის გამიხურდა და თვითონ კარი რამდენი იქნება ტემპერატურა წარმოიდგინე. რა? ხალხო, ფეხსაცმელი მაცვია ბრონირებული, მაგრამ მაინც რო წვავს ხალხნო. შიგ სიცივეა ხალხნო. სკივრი. წიგნი. გავიდი ერთი აქედან აქაურობა ხურს და შიგ სიცივეა. წიგნი მივუტანო თუ ნახო ხალხნო. ანონიმი, გაჩა ანონიმი. როგორ ხარ? არ მოგენატრე? ვინ არის ხალხნო ეს? როგორ ხარ, არ მოგენატრე, როგორ მახსოვს გველების კუნძულზე რო ჩამოვარ და ჩვენ შენავი და როგორ წვალობდით შენ და ნიკა. კიდევ გიყურებდით დიდი სიამოვნებით იმ კუნძულზე. არ მოიწყინო მალე შენ სოფელს ელის სიურპრიზი. ბეარი. ბეარი ან ნინი ღანაობს, მაგრამ ნინი რას ჩამოაგდებდა ბიჭო ამას? ნინი ამას რას ჩამოაგდებდა ბიჭო? ბეარია უეჭველი ხალხო. წამოვღებ იმას, რა ქვია, პრეზიდენტის ცოლს. ნუ პრეზიდენტ მერს ვიტყვი. მერის ცოლს. ბატონო მერო. დიახ, გისმენ. რამე რა განიხილე საქმე უკვე? დიახ ბატონო, ისა მერს დაგიძახებთ ხო შეიძლება? კი, მერი დამიძახე. ნახე ეს წიგნი, აი. რა წერია? წავიკითხო აბა ერთი. გაჩერდი. ესე იგი, როგორ ხარ? არ მოგენატრე, როგორ მახსოვს გველების კუნძულზე რო ჩამოვარ და თვითმფრინავი და როგორ წვალობდით შენ და ნიკა. კიდევ გიყურებ დიდი სიამოვნებით ამ კუნძულზე, გიყურებდით დიდი სიამოვნებით ამ კუნძულზე, არ მოიწყინო მალე შენ სოფელს ელის სიურპრიზი. თქვენ კუნძულზე იყავით? ხო, ანუ ამიხსენი ყველაფერი. მოკლედ, დაახლოებით 3-4 თვის წინ, შეიძლება 6, არ ვიცი ზუსტად. მე და ნიკა მივფრინავდით თვითმფრინავით ვაშინგტონში. ვაშინგტონში რაზე? მოკლედ, წინა მყავდა, ანუ სხვა მერი მყავდა რა, ბევრი ხნის წინ. ხო და მაგან ანუ SMS-ი მოგვივიდა, რომ მერი მაგ დროს იყო წასული და წადითო იმაშიო რა ქვია, ვაშინგტონშიო რა და თან იმას ჩვემოდა რა ქვია, თან მერი არ იყო სოფელში და ომი იყო, ხო იცით? კი, ვიცი. მერე? მოკლედ, გავფრინდით ვაშინგტონში, მივედით თელავში ხო ვართ ეხლა ჩვენ? ხო, მერე? მივედით თელავიდან ბათუმში მივედით, ცხენებით და თვითმფრინავში ჩავჯექით. ხო და გველების კუნძულზე დავარდით რა, დავეცით. ხო, მერე? გველების კუნძულზე რო დავეცით, SMS-ი ვნახეთ, რომ SMS-ი რა, წერილი ვნახეთ, რომ ეს თურმე ერთ ადამიანმა იმას ქნა, რა ქვია, მოგვიწყო. ეს არის ბეარი. ბეარი? რაღაც მეცნობა. მეც მომდიოდა რაღაც SMS-ები, ბეარიო თუ რებარი თუ ბეარი თუ რაღაცა. ხო, ანუ და თურმე ბეარს გაუკეთებია სპეციალურად ეს ყველაფერი. ხო და დაუდგამთ რა ეს ცირკი. შოუ გაუკეთებია, რომ ჩვენ მოვკვდარიყავით იქა, მაგრამ ცოტა ხანში გამოვიქეცით რა მაქედან. თვითმფრინავმა გადავარჩინა თუ არ ვცდებით, ხო და მოკლედ გავიქეცით მაქედან და ეხა მოვედით სოფელში მე და ნიკა. ნიკა იცით ვინ არის? ნიკა არა. აი ჩემი სახლის წინ ცხოვრობს, დიდი სახლი რო არის. აა, იქ ცხოვრობს? შენი მეგობარია? ხო, ჩემი მეგობარია, ახლობელი ძალიან. ხო და საუკეთესო მეგობარია და მოკლედ აი ეხლა ბეარი გავიცანი მე სულ ადრე სერიალის დასაწყისში. რა სერიალის? არ იცით რა. მოკლედ გავიცანი და იმის მერე სულ ჩვენი მოკლა უნდა. აა, გასაგებია. კარგი, წადი შენ სახლში, მე გავარკვევ ამ წიგნის ავტორი ვინაა და ყველაფერს. მადლობა. კარგი, წავალ მეც. ხალხნო. ალექსი! აუ, დიახ, გისმენთ? ამ დღეებში პრეზიდენტი ჩამოდის ჩვენთან, რო იცოდე მაინც და სცენა იქნება გასაშლელი და შენ გთხოვ, ხო არ დაიზალებ? არა, არ დავიზალებ. მადლობა. არაფრის. ხალხნო, ეხა ის მაინტერესებს ვინ იყო. ვინ იყო რა, ბეარი არის უეჭველი ხალხნო. აი ხალხნო, ყველაზე მეტად ის მაინტერესებს, რატო გააკეთა ეგ და რა სიურპრიზი ელის სოფელს. აი მე ხალხნო, კაი აბა წავალ ეხა მე სახლში. წავალ ხალხნო სახლში და დაგიბრუნდებით მერე, როცა ვნახავთ. ე, ვიღაც მირეკავს. ალო? ალექსი, მერის ცოლი ვარ, ხო იცი, მერი? დიახ, გისმენთ. ჩემთან მოდი სახლში, საქმე მაქვს. კარგი, მოვალ ახლა. გავთიშ. კამერა ჩავთვერთი. მეგობრებო, მოგესალმებით. ორი დღე გავიდა იმის მერე, ასე აგდია ეს და სავარაუდო სცენა აშენეო მეტყვის ეხა. შემოდი. დიახ, გისმენთ. მოკლედ, ეს წიგნი მიკავია უკვე ორი დღე, ალექსი. ვარკვევ და ვარკვევ, ვერ გავარკვიე რა ხდება. ხო, კარგი და რამე გინდოდათ? მოკლედ, პოლიციაში დავრეკე, შემოდგომიდან მალე მალე წიგნებს წაიღებენ და ხმალ ჩამოდის მერი. მერი კი არა და პრეზიდენტი. პრეზიდენტი? ხო, პრეზიდენტი. კარგი და ის გვერდით რო გიდგას ვინაა? ვინ გვერდით? მეორე მხარეს. აა! თქვენ ვინ ხართ? წადით აქედან! წადით! ღმერთო ჩემო, ეს ვინები არიან რომ მოდიან? კარგი და რამე ბიჭო, წადი, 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 წადი. შეხედე ამას. კარგი და მითხარით აბა რა გინდოდათ? მოკლედ, სცენა უნდა ავაშენოთ და რამოდენიმე სკამები. შეძლებ? კი, რატომაც არა. კარგი. ადექი ეხლა და აი აგერ გამოვალ და მოგცემ ყველა ნივთებს. კარგი. მოკლედ, ეხლა მე შენ მოგცემ სცენა როგორი უნდა გააკეთო, იცი? არა. ნუ გააკეთე ჩვეულებრივი თეთრი ხისგან, აგერ თეთრ ხეს მოგცემ. რო რამე ქვაც, ესეთი ქვაც. მერე, კიდე იყოს აი გაალამაზე რამეებით, მაგალითად აი რა მოგცე ეხა? აი ამგენით, ან ამგენით, ამგენით. როგორც გინდა, რა ვიცი, აი ამგენით. უი, მე ავიღე? კაი, მოგცემ ეხა შენ ყველაფერს. კარგი, მიდით მომეცით. ხო. და სიდენიებიც რო გააკეთო, აი თეთრი სიდენიები გააკეთე. ეგა? კი, ეგა, მორჩა. კარგი, მადლობა. კარგად და შენ მადლობა. კარგად. კარგად. აუ, რა გაწვიმებულა ხალხმა მომცივა. დედო? ერთ ცალს აქ ჩამოვკიდებ. სო. რა ხდება ბიჭო, აქ წადი დაგიდან. წადი დაგიდა მალე. ვაიმე. დავრჩები რა? წადი აქედან. წადი მალე. კარგი ხალხო, დავიძინე. გადი აქედან, ჩემკენ გადი აქედან. გადი. გადი მალე. გადი შენც გადი. შენც. ერთად გადით. ახ ჩემი. ხო დაგვბრუნდებით ხალხო. ახ, ხალხო, რა კაი იყო. ძილი. კარგი, ეხა ხალხო. შემომიშვი. გადი მე აქედან. დავიღალე ხალხო ამგენისგან უკვე. კარგი ხალხო, ეხა უნდა ავაშენოთ სცენა. ხო? უნდა ავაშენოთ სცენა. ესე. სად ავაშენოთ სცენა ეხა? აი აქ ავაშენოთ სადმე, აი აქ. აი აქ სადმე. აი აქ ხო? ალბათ. ასე. 1 2 3 4 5 ეყოფა ალბათ. ესე. ესე. აღწერა უნდა ავიღო. ესე ხალხო და ესე და რამდენი იყო? აუ, ესე გავაკეთე. კაი, ესე მაინც უნდა ამოვაღიო. მე ხო და ესე ხალხო და აი ეს იატაკი ასე ამოვავსოთ მეგობრებო და პრეზიდენტი ბიჭო. რა დამაგრე მგონი ესე იგი. მეგობრებო, გთხოვთ ავიდეთ 2000 გამომწერზე ხალხო. 2000 გამომწერზე გამოვა იუბილეური ვიდეო ხალხო. მაგარი ვიდეო გამოვა და გირჩევთ რომ იმას ქნათ, რა ქვია. გამოიწეროთ არხი და 2000 გამომწერზე ავიდეთ. სკამებს სად გავაკეთოთ? იქით მხარეს ალბათ, ხო? და აქეთ მხარეს, აქეთ მხარეს რანაირად. 4 ალბათ. ხო. ხალხო, მოდი დავაშენებ და დაგირეკავთ რა. დაგირეკავთ კი არა და დაგიბრუნდებით. ეს გავაკეთე. ეს გავაკეთე. ესეც გავაკეთე ხალხო. ვსიო. უხედავთ რა უცებ გადასვლებით მონტაჟის მაგია ხალხო. მონტაჟის მაგია. კაი, სკამები გავაკეთოთ აქითა მხრიდან ხალხო. ამიტომაც აქ ამოვავსოთ მთლიანად. ეს თეთრი ხე საიდან მოიტანა ბიჭო ამ ლენჩმა ქალმა? ოხ, არ მიდგას ერთი არ. ხალხო, მეგობრებო, გამოიწერეთ არხი რა იყო თქვენ რა გახდებათ ამით? ძალიან მემატება, თქვენ არ გაკვდებათ არაფერი, ძალიან უფასოა. ხო არ გთხოვთ რამე ფასიანი რომ გააკეთოთ. ხო არ გთხოვთ ხალხო. არ გთხოვთ. ხო და всё ბიჭო. აუ ეს ჭერი რისგან გავაკეთო? ესე გავაკეთებ ხალხო ამისგან. ესე და ეყო ხალხო, ეყო. თავისუფლად ეყო. 14 დარჩა. კაი. ეს გაკეთებულია, ხო? ეხლა სკამები გვინდა და მერე გავალამაზოთ. ესე იგი სკამები 1 2 3, მერე 3 3 გავაკეთოთ? არა, არა. აქ დავდოთ ეს სკამი აქ გავაკეთოთ. აქ სიცარიელე რო იყოს. ახა. და 3, აი ამას ამოვავსებ ხალხო, არ ინერვიულოთ. ესე 3, ესე 4. ოთხიანს ხო ვაკეთებთ? თუ სამიანს ვაკეთებთ. სამიანს რო ვაკეთებთ, ცოტა მოშორებით ვქნათ. ხო, სამიანია. და ეს მაშინ მოვაშოროთ. და ვთხოვ იმ ქალს და მიწა რომ მომცეს ჩასაყრელად აქ. ესე ხალხო მეგობრებო და კიდე ერთ ორს გავაკეთებ ორ კრივს. აი ეს, ცოტა მეტი არ უნდა. და ამ მხარესაც ესე, კარგია. ეხლა ხალხო გვინდა გალამაზება სცენის. სცენის გალამაზება ესე. ესე. ხალხო. ეს ფასი გავაკეთებ ახლა. ეს ფასი გავაკეთებ ახლა. აი რა აუ რას გავშე? რა მაღარია ხალხო, ესე გავაკეთებ. შო ეგაა ხალხო. და ეხლა ვთხოვ მერს რომ ის მომცეს, რა ქვია. სადაც დადგება ის. ესე. უკაცრავად გაგაღვიძებთ. ა? ა? ხო, აუ, დამდგარი და მეძინა რა ლენში ვარ. რამე გინდოდა? ის მინდა, ანუ წიგნი რო იდება და ის რო არის, რა ქვია. ანუ როგორ გიხსნათ? აა, მივხვდი რაზეც ამბობ, მაცა მოქცე. მაცა, მაცა. საცხა მქონდა, მაცადე აქა. საცხა მქონდა. ეს? ეს? ხო, ეგ. ა ბატონო. გუშინდელი და მასე ვიყავი და ჩამეძინა ბიჭო. კაი. ეს აქა დავუშვათ ერთი ჩემგან. კარგი, მადლობა. შო ხალხო, ეხა ეს და შო პრინციპში. ესე, არა. ესე არა, აი ესე. ეგაა ძმა რა გინდა? რას გავს ხალხნო, რას გავს? რას გავს? ვაუ. თუ რას გავს ჩემ? მოაშორე ერთი. ყველა სახლთან გავუკეთებ ხალხნო იმას, რა ქვია. ყველა სახლთან გავუკეთებ ამას. ყველა სახლს. ნიკასთან, ასე. ეკლესიასთან. გადი. ზარები ეკლესიასთან კაია. ამ ლენჩსაც გავუკეთებ. და ამგესაც გავუკეთებ. მაღაზიაში რამდენი ხანი არ ყოფილა. რა ქნა ეს რა არის ღმერთო ჩემ. ესა. კაი ხალხნო, იმგესაც გავუკეთებ ეხა და ხალხნო ეს დამავიწყდა. ეხა წავალ ხალხნო, წავალ ეხა წავალ. ან შემდეგ სერიაში ხალხნო. შემდეგ სეზონში უფრო სწორედ. სულ ხალხნო მთავრდება ეს სეზონი. წავიდეთ ხალხო, წავიდეთ. მერს ვეტყვი ახლა. მომზადი! ბატონო მერო, გაკეთებულია ყველაფერი და ყველაფერი კარგად არის და რიგზე არის და ეხლა აი მოგცეთ, მოდით. რა უნდა მომცე? ნივთები, აბა თქვენ რა იფიქრებთ? მე იმაზეც არ ვიტყოდი რა. მოდით რა? არაფერი ლამაზო. წავედით ხალხო, ეხლა სახლში. და ანდა ხალხო არა. ხალხო არა, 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 არა. ეს ავიღოთ. ეს ავიღოთ. პირდაპირ აგაროდებინა ხალხო, პირდაპირ. წავედით, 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 იმან დამინახოს თავის თავად. მთავარია. წავედით. მაცად, ეფს უნდა დავკეტე. ხალხო, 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 ხალხო. სო ხალხო. ეს დავტოვოთ. სო ხალხო, ეხა ამას ყველაფერს ავიღებ. ეს ავიღოთ აქ. ეს აქ დედო ხალხო, რა ამბავია? დაფიქრდით პროსტა. ესე არ მეტება ხალხო. ე არ მეტება. კაი, ამას წავიღებ, უკან მოვალ. უკან მოვალ, ამას წავიღებ კაცო. არა პრობლემა. так, წევედით, ჰა-ჰა. თუ არიან ხელში ვიც არ დავიკავო ხალხო. მოქრო. უკაცრავად თქვენ აქ რა გინდათ? გადით ბიჭო აქედან. მიგაკავებთ ეხა ყველას მაცადეთ. წადი. წადი იმას. ნაწილს აქ ჩავდებ ხალხო. ნაწილს კი იქა. ნაწილსაც აქა. ესე. აი, აქ მეყოფა. წავედით ხალხო კიდე ერთხელ. წავედით, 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 გავიქეცი, გავიქეცი, გავიქეცი. რაც უნდა იგი უქნას ბერმა ამ სოფელს. რაც ხა უნდა იგი უქნია. მე რო წავალ, მერე რაც ხა უნდა იგი იქნას. ოპა, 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 ოპ, ოპა, ოპა. отдыхаем хорошо. Мы встретили все деньги, заработаем ещё. კაი, ხალხო, წავიდა, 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 წავიდა. პუსტა. პუსტა. ვაიმე ხო ხო. ვილიჯერო მე რო რამე ტუალეტში ვიყავი. კარგი. რო არ იფიქროს ხალხო მაინც. ხალხო, ეხლა მაცადეთ ჩანთა მქონდა მგონი ლოგინის ქვეშ მაცა. აცი აცი. ა ა ა ა გია. ჰუ. სოქსი? აუ, ეხლა რამდენი ჩანთა მჭირდება ამაზე? მეზობელს ვთხოვ ერთი. ვა ესე თქვენ აქ რა შვებით? უკაცრავად თქვენ აქ რა შვებით? ა? არ გადი აქედან! ხაზი აქვს შენთან. ხალხო, არავის არ გვინახავს ეს რო რამე. ხო და ეხლა მოვდები იმ ჩანთებს ყველას და ჩავდებ ყველაფერს და წევიდეთ. აჰა, ხალხო, რამდენია ნახეთ, ესეც ამოვიტანე. ეს არის ცალკე კიდე ჩავდებ და ეხლა ეს ყველაფერი ჩავდოთ ამაში, ხალხო. ეს. სხვა სხვა ფერის ჩანთები მაქვს ხალხო. იმდენი იყო ტი ტუ ტი ტუ ტი ტუ ტი ტუ ტი ტუ რაც ხანა მეტანი ბევრი ჩანთა ავიღებულ. აი, კიდე აი, ჩავდოთ ორმაგი ის მაქვს ხალხო. დაცვა. აი ეს და ის პლუს. ჩანთა და პლუს შალკერი. ბოქსი. და ეს ორი. აუ ეს არ მეყოფა. ეს შალკერი არ მეყოფა. სადა აქა? კაია, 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 კაია. ეხლა ავახშოთ ესეც. ესეც ასე. ეს აქ ხოდეს. მოვიტანე ყველაფერი. აქა, აქა. აი აქა პირდაპირ ჩავდოთ. პირდაპირ, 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 პირდაპირ. პირდაპირ, ჩავდოთ აი ამაში. ესე, ესე, ესე. ჩანთა მეტი არ მაქვს? ვაუ, არ შეიძლება. ე ბიჭო, ჩანთიანად დადევი. აი, იქა ვერ. აი, ეხლა აქ ჩავდოთ. ესე, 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 ესე. დანარჩენი პირდაპირ წავიღოთ. პირდაპირ წავიღოთ. ესე, ესე, ესე. უფრო რაღაცა არაფერი ხო არ გინახავს? არავის, არაფერი არ უნდა. ა ბ ც რო რამე ხო ხალხო, ხო ხალხო, ხო, ჩემო ლამაზებო. ამას წევიღებ. სულ ამასაც წევიღებ ხალხო. ამ რაღაცეებს. უფ. ოი, ამაში ხო მიდევს ეს. საბუთები და ამასაც წევიღებ რა და ეს თასი. ხო მივიღეთ ქვეყნიდან. ჩანთა არ მაქვს მეტი თორე ეს ასე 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 ხო? ხო. და ესე ჩავდოთ ხალხო ბარემ. საბუთები, თასი და ყველაფერი. არა ეს სჭირდება ეს სჭირდება. ხო ხალხო გაგიქეს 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 გაგიქეს. ესე რა სურიან თუი ბლია. მაცა, რამე ხო არ მჭირდება კიდე. სულ ყველაფერი წავიღე. აი სულ თენდება ხალხო და სულ ხალხო. წავედით. კარგად სოფელო. აბა, კარგად. აბა, კარგად სოფელო, კარგად.